მოახლოვდა არჩევნები, კვლავ ჩანაწერები, კვლავ შანტაჟი, კვლავ მოსმენები, კვლავ ფაილები, რომელიც ჩამოშლილი სისტემიდან ვრცელდება. ეს არის საბჭოთა პრაქტიკა, რომელიც საქართველომ ვერ მოიცილა ვერც ერთი ხელისუფლების დროს. ჩვენ მესამე ძალა, სტრატეგია აღმაშენებელი, გარანტიას გაძლევთ, რომ ჩვენი მხარდაჭერა ნიშნავს აი ამ მანკიერი პრაქტიკის დამთავრებას ერთხელ და სამუდამოდ ქვეყანაში. რომ ქვეყანაში კანონის უზენაესობა იყოს და კანონის წინაშე თანასწორობა იყოს აბსოლუტურად ყველასთვის. რომ დავასრულოთ მოსმენების პრაქტიკა, შანტაჟის პრაქტიკა, ეგრეთ წოდებული დანოსების პრაქტიკა. რომ ადამიანს ჰქონდეს შესაძლებლობა თავისუფლად გააკეთოს არჩევანი და არ ეშინოდეს, რომ სამართალდამცავი ორგანოები მას უსმენენ. მეგობრებო, ეს თუ არ გავაჩერეთ, ეს თუ არ შევაჩერეთ, ქვეყანა წინ ვეწავა ვერც ერთ შემთხვევაში. ძალიან მძიმეა ამ ყველაფრის მოსმენა და კიდევ უფრო მძიმეა, რომ სიტყვა გამოძიებამ საერთოდ ჩინაარსი დაკარგა ქვეყანაში. რა, ვინ გამოიძიებს ახლა ამ ყველაფერს, ან ვინ რას დადებს არსებული ხელისუფლების პირობებში? კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ ჩვენ მესამე ძალა ვართ გარანტი იმის და გჭირდება თქვენი მხარდაჭერა იმისათვის, რომ დავასრულოთ ერთხელ და სამუდამოდ ეს უბედურება ქვეყანაში. გამოძიება, როგორც კი ხელისუფლება შეიცვლება, გამოძიება იქნება შემდეგ და ჩვენ მესამე ძალა ვიქნებით ამის გარანტი, რომ სამართლიანი გამოძიება ჩატარდეს ყველა მსგავსი ტიპის ფაქტზე და ერთხელ და სამუდამოდ დასრულდეს შანტაჟი, თვალთვალი, მიყურადება ადამიანებზე, რომ ადამიანის თავისუფალი ნება იყოს ყოველთვის გამოხატული და არასდროს არ იყოს შეზღუდული მისი თავისუფლება. მე იგივეს ვიტყვი, რომ აი ეს შანტაჟები, ადამიანების დაშინება, რაღაცა დავერბოუკებები, ეს უნდა დამთავრდეს ამ ქვეყანაში და ჩვენ მესამე ძალა ვართ ამის გარანტი. ეს ერთი. მეორე, ის რომ მთლიანად სუსს აქვს ჩაბარებული ქართული ოცნების საარჩევნო კამპანია, ესეც ფაქტია, ხო? აქ რა თუნდა დავერბოუკებებს? მათი წარსული არის სამართალდამცავი ორგანოები. ნუ თუ რაიონებში და ქალაქებში არ მოიძებნა ადამიანი, რომელიც ღირსეულად იქნება წარმოდგენილი მერის კანდიდატად და თავის ქალაქს გაუძღვება, გარდა იმ ადამიანებისა, ვინც მუშაობს სამართალდამცავ ორგანოებში. ეს ხო წარმოუდგენელია, რა. დანარჩენი ყველა ფაქტი, კიდე ერთხელ ვამბობ, რომ ჩვენ მესამე ძალა ვართ გარანტი, რომ ყველაფერს გამოვიძებთ და გავათავისუფლებთ ამ ხალხს. თავისუფლებას მივცემთ. დაიხევა ყველა ეს კაგებიშნიკური ფაილი, რომელიც შექმნილი არის ქვეყანაში, რომელიც ხალხის ნების და ადამიანების კონკრეტული პიროვნების ნების გამოხატულებას ეწინააღმდეგება. რომ ჩაგიკითხებით კიდევ ანუ მისთვის შეიძლება ოცნებას სუსის აგენტები რომ ყავს მერობის კანდიდატებად. კიდევ ერთხელ ვთქვი, ხალხი არ აყავს თუ ის რომ ოლიგარქიები ჩააბარონ. კი ბატონო, მე ვიქნები ობიექტური და ვერც ერთ ამ დოკუმენტს ვერ მივიღებ მკიცებულებად, ეხლა რომ ნამდვილად ესია ვიღაცა ვიღაცის აგენტია, ხო? მაგრამ თვითონ ის ფაქტი, რომ სუსის თანამშრომლები არიან მერობის კანდიდატები, თავისთავად მიუთითებს, რომ იმისთვის სჭირდება, რომ გააკონტროლოს შემდგომში ეს ადამიანები. დავხსნეთ აბა ამ ხალხთან და დასწრეთ ჩვენ კანდიდატებთან და იმშელონ აბა ქალაქში რის გაკეთებას აპირებენ, რის განვითარებას აპირებენ. ასეთი ხო არაფერი არ აქვს და ჩვენ მართლა ამის გარანტი ვართ მესამე ძალა, რომ არც ამთავრობის, არც მწინარე მთავრობების პრაქტიკა აღარასდროს აღარ იყოს ამ ქვეყანაში მოსმენა დაშინებებთან დაკავშირებით. ბატონო, გიორგი, ავთენტობაზე ვის უნდა მოთხოვო, ვის რომელი ფაილის ავთენტურობა დადგენილა და დამტკიცებულა ამ ხელისუფლების დროს? ხელისუფლება არის შესაცვლელი, მერე უკვე ავთენტურობებიც არის დასადგენი, გამოძიებაც გასაკეთებელია და წარსულს უნდა ჩავაბაროთ ეს საბჭოთა პრაქტიკა მოსმენების, დანოსების და ასე შემდეგ. ჩვენ ამის გარანტი ვართ მესამე ძალა და გულწრფელად გჯერა, რომ გამოსავალი მხოლოდ ამაშია, სხვა გამოსავალი არ არსებობს. არა, პირადი ცხოვრების ყველა ინფორმაციასთან დაკავშირებით გავრცელებაზე ჩვენ ვამბობთ, რომ ყველა ადამიანის უფლება უნდა იყოს დაცული. მათ შორის
დანაშაულის უფლებაც უნდა იყოს დაცული, სანამ ის მისი დანაშაული, ან ბრალდებულის უფლებაც უნდა იყოს დაცული, სანამ მისი დანაშაული არ არის დამტკიცებული. ნამდვილად არ გომია სწორი პრაქტიკა, რომ გავრცელება ხდებოდეს სხვადასხვა პირადი ტიპის ინფორმაციებს. მე თვითონ ყოფილვარ ამის მსხვერპლი, ინტერნეტში გამოუკიდეთ ჩემი დამონტაჟებული საუბრები და მართლა უცხოელად ვაბობ, რომ უნდა დავამთავროთ ეს პრაქტიკა რა. ერთსაც ჩაგი კითხებით, არ გინდათ ეს სიტყვა, არ არის გრამატიკული. ეს ფოზე მინდა კითხოთ და ის რომ გავცელდა, მე არ გიკითხები ჩინელს, ხო ძალიან ბევრი რაღაც არის, მაგრამ ის რომ საპატრიარქოს და ეკლესიას ასე ვთქვათ, ასეთნაირად უსმენს ხელისუფლება. ეს რამდენად სახიფათოა? ხელისუფლება უსმენს. ისი ბანიშნებს. კი ბატონო, ხელისუფლება ყველას უსმენს. საპატრიარქოსაც, პოლიტიკურ ოპონენტებსაც, თავის თანაგუნდელებსაც, მეც მისმენენ, ვენს გისმენენ, ყველას გისმენენ. ეს არის რეალობა და ეს უნდა დავამთავროთ ამ ქვეყანაში. არ გამონაკლისი არ არსებობს. თუ ვინმე ეგონა რომ მასთან მიმართებაში იყო გამონაკლისი, მე მგონი ეს ილუზიას დამთავრდა დღევანდელ დღეს. მესამე ძალა ვართ გარანტი რომ აღარავის აღარ მოუსმენ. მართლა არავის, რა გვინდა ეს საქმე ვაკეთოთ ხალხო რა, ქვეყანა წინწავ უყვანოთ. მოსმენები სჭირდება მას, ვინც არაფერს არ აკეთებს, რომ მერე დააშანტაჟოს. რაღაცაში გამოიყენოს ეს მასალები. ვინ საქმეს აკეთებს, იმას არაფერში არ ჭირდება მსგავსი უკანონო ქმედებები. იმიტომ რომ ხალხი თავისთავად სხვა გადაწყვეტილებას მიიღებს. ერთსაც კითხავ სააკაშვილის კონსტიტუციაზე, ჯარს პოლიტიკურ პროცესში ჩაფის ხელმოწოდა, მიმართა გავა. გოდიშ მოწოდა. ასევე ეს გავცელა რამდენიმე საათს. და ასევე იყო ნათქვამი, რომ უკრაინის მოქალაქე დააფასე, იმიტომ რომ ქართულ ჯარს მაგათად მე არ მომისმენია და პირდაპირ გეტყვით რომ არ ვადევნებ თვალყურს მის განცხადებებს. ეს არჩევნები არის ხელისუფლების სრულებაზე და არა ვინ ჩამოვა თუ არ ჩამოვა ქვეყანაში და ვინ რა განცხადებას გააკეთებს. ჩვენ მესამე ძალა ვართ თანამდებრულები და გვინდათ სრულებები ამ ქვეყანაში იმისთვის რომ საქმე ვაკეთოთ. დანარჩენს ყველას თავისი მიზანი აქვს და განსაზღვროს თვითონ საქართველოს მოქალაქეები. მადლობა. მაგასთან აკავშირებს მინდა განცხადა ოცნებამდე რომ ეს უკვე მაგათეთნებაზე არის დამოკიდებული ვინაიდან გრანულებია ეს ხელშეკრულება და რაც ნიშნავს ეს არის თუ არა მიშების დაბურვას კიდევ ერთხელ დაგვება და ოცნებას მეგობრებო, გაცილებით დიდი პრიორიტეტები გვაქვს ვიდრე კომიტეტის თავმჯდომარეობები და ეს ნაკლებად აინტერესებს ვინმეს ახლა. ეს არის მართლმსაჯულების და სასამართლოს რეფორმა, ეს არის საარჩევნო რეფორმები, ეს არის რეფერენდუმი. რეფერენდუმში გამარჯვების შემდეგ აბსოლუტურად სხვაგვარად იქნება ყველაფერი რა. საქმეს მივხედავთ და ყველა პოზიცია უნდა დაიჭიროს პროფესიონალმა საქმის გამკეთებელმა ადამიანებმა. დანარჩენი ნაკლებად არ ჩვენ საერთოდ არ მოგვიკითხავს ეს საკითხი პირდაპირ გეუბნებით და ყველაზე ნაკლებად ამ დოკუმენტიდან გვაინტერესებს კომიტეტის რაღაცა პოზიციების განაწილება, გამონაწილება. ეს არ არის ჩვენთვის პრიორიტეტი. ეხლა ჩვენ გვჭირდება მეორე მესამე მოსმენით საკონსტიტუციო ცვლილების მიღება, შემდგომ უკვე რიგარეში არჩევნებზე ხელისუფლების სვლა. სავარაუდოდ თანამდებობების განანაწილება ხუთი კომიტეტის აღარ მოხდება თქვენი აზრით? მავიცი, არ მგონია, ხო. არ მოხდება ჩემი აზრით, იმიტომ რომ ამის დრო აღარ იქნება, იმიტომ რომ ხელისუფლების ცვლილება მოგვისწრებს ამ პერიოდში. მადლობა. და ანუ ეს საკითხი საერთოდ არის, რა არჩევნებს